ნაცმოძრაობის ადგილობრივი ბანდა ტურისტული სეზონის ხელოვნურ დაზიანებას ცდილობდა, ეს განცხადება აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ გააკეთა. თორნიკე რიჟვაძე იმ კარვებს გულისხმობდა, რომელიც ოპოზიციის წევრებმა მთავრობის სახლის წინ გაშალეს, თუმცა პოლიცია მალევე დაშალა. რიჟვაძე ფიქრობს, რომ ოპოზიციის ქმედება წარმატებული ტურისტული სეზონის ხელისშეშლისკენ იყო მიმართული. ჩვენ ყველა და ჩვენ ყველა მომსწრე გავხდით რამდენიმე დღის წინ ნაცმოძრაობის ადგილობრივი ბანდის მხრიდან მომხდარიყო ამ სეზონის ხელოვნური დაზიანება. ბოლო სამი წელი მოქალაქეებისთვის, ხალხისთვის იყო საკმაოდ დიდი გამოწვევებით სავსე COVID პანდემიიდან გამომდინარე და ეხა უკვე ამ ბანდამ გადაწყვიტა COVID-ის ჩანაცვლება. ხელოვნური მიზეზით, ვინაიდან ყველამ ვიცით, რომ არც პატიმარი სააკაშვილი არ ხდის სასჯელს ბათუმში და მეორე არც არავინ არაპირებს მის გამოშვებას, სანამ ბოლომდე არ მოიხდის სასჯელს. ყველა ვინც გაბედავს, რომ ხალხს შეუქმნას ზედმეტი დაბრკოლებები, რა თქმა უნდა, კანონის სრული სიმკაცრით წაიმტვრევს კისერს და მათგან ისედაც არაფერი აღარ არის დარჩენილი.